აი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ნუ ქალაქი ფაქტიურად არ მოძრაობდა და ნუ ცოტა რა ერთგვარად გამოცოცხლდა. ცნობილი ქალაქი მაინც არ იყო და გამოცოცხლდა ქალაქი ცოტა მაინც. ო, უკვე ცნობილია. ო, უკვე ცნობილია. ეს არის ჰოლივუდური ძალიან პოპულარული ფილმი. თქვენი აზრით, რამდენად მნიშვნელოვანი მოვლენაა ჩვენი ქალაქისთვის? გინდა რომ კარგი ჩატერო? გინდა რომ კარგი ჩატერო? ფერები აი, ფერები ვერავინ ვერ ასწავლოს. წარმოგიდგენთ? და აი, რას ყოველი იყო? ყვითელი, თავისფერი და შინდისფერი ფერები და იმას რა ქვია? ვითხოვ ფერების განსხვავება. აი, ესენი დააგეს იქ ბატონო, როიცოდი. და ერთი ფერი ამ ერთიცე. არის არ უნდა იყოს. რატომ ელაპარაკები ესე? იქნება თუ არა? რატომ ელაპარაკები ესე? მე დავგეკოთ რა, ვაერა. იქნება. ანუ იქნება, სული 23 ოქტომბერს. კი. გაგიხარ. აი მარტივი ენი ძუცედა ეკოლოგიურად სუფთა დასასვენებელი პარკები, სკვერები, რომელთა შესაძლებლობაც არის რომ ჩავატყენოთ საქმეს კურში. ლაივში თუ არ? არა, ვარ. რაღაცა ვიშვებ. ლაივში თუ არ? არა, ვარ. რაღაცა ვიშვებ. ეხა კიდე ლაივი და არა მოხს ლაივი, აღარ მოხს. არა, თუ რა უქნა ეხლა ეგზე რომ მომადეთ. დედიკო, ეს აქედან მძღოლი, აქედან მოდიოდა ნერა. არ გაქცეულა არაფერი, გადმოხტა მანქანა და დედა რა მოხტაო და ნენიერი წესერა თავ ნენა დაწადა რა. იქ მუშაობს, სტილისტი ვარ და მანქანა იქ ვიტოვებ რა, რა ვიცი. ხო. თანას თავიდან უყურებ ხეს რო აი და მე პრობლემა არ ქონდა. ხოლე მინდა და იქ გადავყანა ვერ. მე შეიძლება შემოვე და მარტო ხმა გავიგო რომ და გამოვედი მანქანის წინაცმელი უკვე არ არის. დორც სალი შეგეძა. ახლა მე გადაგაბრუნდი მინდინარეოს, ანუ რაღაც რამდენი. ეცინება ხა. არა მოშოს. ის გამო. და მერე რა მოხდა? ვინცემ ეს როგორ მოხდა ეს ხურა? ჩემს ნაკას მოხდა, მოუხდა ჭუბი. მაგის გამო დაყოფილებაში გადავდივარ, წავი. მაგის გამო და მე მომგვიდა რა. აი, რასაც აქ ლაპარაკობთ, მე ლაპარაკობ არ. როგორ გაჩნდა ხანძარი? როგორ მოხდა? ანუ მეზობელმა დაურეკა, ხო, ყვამლი შენიშნა როგორ წავა? მეზობელმა დაურეკა, ყვამლი შენიშნა. დელთა თმანები არ გამოაჩინო. რო ვეღარ იკრავს. კარგი. თმები ცოტა ისაკე. რაღაცა. აა რაღაცა ისა. კაი. ხო. არ მინდა ეს. არ, აი ცუდად არ ხარ, თუ გინდა გაჩვენე ფოტოს. არა, მე არ. ფოტოს გაჩვენე. მოიცადე რა უნდა. ანუ მე გიტყვი რა მდგომარეობა შემოიყვა ეს, რა დახმარება გაეწიათ და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის როგორია? აა დავიწყეთ? კი. ანუ რა მდგომარეობა შემოიყვა პაციენტს? შემოიყვანეს. გიორგი, ხო, რა მდგომარეობა შემოიყვა პაციენტს და რა დახმარება გაეწია და ახლა როგორია? არ მინოდია მე. ნუ შევშო. აბა, ჯაგისო კურიოზებში. ვიტყა. არ მინახია თქვა თავია. არ გინახია, დაჭილი არ გინახია? ბიჭო, დაჭილო, ახოდე მე ნახე მანადია, ბიჭო, ეს ხო პაციენტი მყავდა. როგორ ვთქვათ, რა მდგომარეობა შემოიყვა პაციენტი, რა დახმარება გაეწიათ და ახლა როგორ არის თვითონ ეს ბავშვი? არ მინდა რა. ორი სიტყვით ვითხარით, ხარბოთ. თუ არ გამოვიდა, აი, გაჩვენებ და 10-ჯერ ჩავწეროთ. 10-ჯერ ჩავწეროთ გინდა. ბატონზურა. ბატონზურა, თქვენი მინდა სპორტიოზებზე არ მოგცემ მაგის საშუალებას. ორი სპორტიოზებზე წადი პორტუგალიაში. ე, შეგასიგებ. ბაცი, თქვენ ბაცი. ო, აბა, აბა, დიდი ის. ეჩი. დიდი სახე მაგ ასე ახლოს რატო ხარ? არა, დიდი სახე. შორს ახარო თო? შორს რო და. იმ ხელა სახე მაგ თო, წანაწერები მაგ. გამოუშვათ ეგ და გავიწევი უკან. არა, რა
რაგინდა, აჰა, რაგინდა. ცოტა მოუშიშ ნური უკან გავიწიეო და. აუ, არა, დიდი სახე მიჩანს ხო? არა, ლუხები უჩანს ხო? რაც არა მაქვს, რატომ მიჩანს? რაც არა გაქვს? აი, ეს არა, გამხდარი ვარ. ერთი წა. ცოტა ხის რაღაც ეფექტი არა აქ? აპაპაპაპ. კი, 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 რა. რო მოხელის გამოწოდებული ჩუპაჩუპსი. აი მე წითელია. წითელი რა, ან ლურჯი არის ყო ბატონო ამ რა. შეგნებულად არ არის. აი დიდი მადლობა. პირობის გარეშე გამოცხადებული აუქციონის ხელშეკრულების შეწყვეტა. ვინაიდან განსაცდებაში აღნიშნა რომ ის ვერსალებული და აღნიშნული ტერიტორიით განათავსა მისთვის სასურველი ობიექტი და მოითხოვა საქართველოში ბიუჯეტის გაიზარდა და რითი ახსნით ამას რომ თქვენ ხართ გამხდარი მთავრობაში და ოპოზიცია არის 20 მომატებული წონაში. აი რითი ახსნით ამას? ვინაა წონაში მომატებული? ოპოზიცია 20 მომატებული და მთავრობა არა ერთად ხო? ანუ ამ ხელაზე მომატე, ხელფასი ხა კიდე დაგაბერებო ეს მომატე მომატე რა ფორმაში ვარ ხო ხედავთ არ მარცვი არაფერი არ ვარ მომსადებული რა გინდათ ვითხარით ვინ არის ქალაქის მერი არ ვიცნობ მე აკაურია რა ვარ ქირითა ვარ როგორ არ ვიცნობ ჩემთან მუშაობდა ერთად მუშაობდით ფინანს ამინისტროში მაგრამ რა გინდათ ახლა ვერ გავიგე რა არის სახალ და გვარი მაინტერესებს აუ აუ აი გათასკაცი მუშაობდა გამარჯობათ ერთი წუთით შეგაყოვნებ თუ იცით ვინ არის როსტავის მერი? აა, როგორ არ ვიცი, მიგრელიგაცია. აუ. პურის მიჭამი ერთად მაგასთან. მართლა? სახელი და გვარი არ გახსნა. როგორ არ აა. ჩანი სახელი დავიწყებაო. ირაკლი ქვია. კი, მიგრელია სახელი.